კომპანია კარტლისმა 20 წლის იუბილეზე საქართველოში უნიკალური სასოფლო-სამეურნეო ხელსაწყო შემოიტანა. პრეზენტაცია ბერბუქში სადემონსტრაციო ბაღში მოეწყო და მას ფერმერებთან ერთად ხელისუფლების წარმომადგენლებიც დაესწრნენ. ხელსაწყო, რომლის პრეზენტაციაც კომპანიამ დღეს მოაწყო, მსოფლიო ბაზარზე ჯერ არ გამოჩენილა, ის პირველად საქართველოში შემოიტანეს და მისი მოძიება კარტლისის ოფისებში შესაძლებელი. ღონისძიებას დღეს ჩვენი გადამღები ჯგუფი დაესწრო, თათია გოგოლაძე და მამუკა მერებაშვილი მოგიყვებათ და გიჩვენებთ სიმინდის მოყვანის ახალ ტექნოლოგიასა და საფრენ აპარატზე, რომელიც ამ დრომდე სხვა დანიშნულებისთვის გამოიყენებოდა. კომპანია კარტლისმა სადემონსტრაციო ბაღები თანამედროვე მეთოდის მიხედვით რამდენიმე მნიშვნელოვანი პუნქტის დაცვით გააშენა. კომპანიის სპეციალისტებმა თავდაპირველად ნიადაგი შეისწავლეს და მიწა შემადგენლობის დადგენის შემდეგ დაამუშავეს. კონკრეტულ რეგიონში სათანადო ჰიბრიდების შერჩევის შემდეგ სასუქის ტიპები განსაზღვრეს და რაოდენობისა და თანმიმდევრობის დაცვით გამოიყენეს. ბოლოს კი რწყვის რეჟიმი განსაზღვრეს. კომპანია კარტლისი თანამედროვე ტიპის ნაკვეთებში წვეთოვან წავ სისტემას იყენებს. ერთ-ერთ სადემონსტრაციო ნაკვეთში, სადაც სიმინდია დარგული, დაინტერესებული პირები კომპანიის წარმომადგენლებმა დღეს დაპატიჟეს და უხმოსავლიანობის საკუთარი ფორმულა გააცნეს. კომპანია კარტლისი დიდი ხანია უკვე წარმოდგენილი არის საქართველოს ბაზარზე და გამოირჩევა სიახლეების დანერგვით. 20 წელია უკვე ძალიან ბევრი სიახლე აქვს დანერგილი საქართველოში, მათ შორის გულისხმობთ ტოტალური ჰერბიციდის დანერგვას, კლინის დანერგვას, შალაფის საწინააღმდეგო პრეპარატის დანერგვას, უახლესი ტექნოლოგიით მიღებული სასუქების დანერგვას, რომელიც არის დაცული ფოსფორით და შესაძლებლობას იძლევა მივიღოთ მაღალი მოსავლები. კარტლისი აქტიურად თანამშრომლობს საერთაშორისო კომპანიებთან. 20 წლის განმავლობაში არაერთი ერთობლივი პროექტი განახორციელეს. ამ ეტაპზე ისინი პარტნიორ კომპანია პიონერთან ერთად ქართულ ბაზარზე თანამედროვე ჰიბრიდების შემოტანას უზრუნველყოფენ. ჩვენ შემოვიტანთ აქ უახლესი თანამედროვე ჰიბრიდები, რომლებსაც ვიყენებთ მთელ მსოფლიოში და ჩვენი პარტნიორი კომპანია კარტლისთან ერთად მივახციეთ იმას, რომ გამოვცადეთ აქ უამრავი ახალი ჰიბრიდი, დავნერგეთ და მივახციეთ იმას, რომ საშუალო მოსავლიანობა ბევრ რეგიონში აუწიეთ 2.5-დან 2 ტონიდან 8 ტონამდე. კარტლისის საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით გამართულ ღია კარის დღეზე კულმინაცია სადემონსტრაციოდ გაშენებული ნაკვეთის თავზე სასოფლო-სამეურნეო დრონის გამოჩენა იყო. სიახლე, რომელიც დღეს კარტლისმა წარმოადგინა მსოფლიო ბაზარზე, ჯერ არ გამოჩენილა. მოწყობილობა პირველად საქართველოში შემოიტანეს. ერთი შეხედვით მარტივი კონსტრუქცია შესაძლოა ფერმერებისთვის საკმაოდ მნიშვნელოვან დამხმარედ იქცეს. ახალი ტექნოლოგიის ეფექტურობაზე საუბრობენ ფერმერები და მოხიბლულია რეგიონის გუბერნატორი, რომელიც კარტლისის პრეზენტაციას ესწრებოდა. აწყის წერტილებს მიუთითებთ თავსა და ბოლოში და ამის შემდგომ მიწებს წამლობას. მისი რადიუსი გადაფარვის არის 5 მეტრი და სითხის გამოლევის, ხსნარის გამოლევის შემთხვევაში იმ წერტილზე, სადაც წამლობას ახდენს, ჩერდება და ადის გარკვეულ სიმაღლეზე, რომ თვალნათელი გახდეს მართველისთვის და უკან გამოუძახებთ, გავავსებთ და ისევ საწყის წერტილს უბრუნდება, სადაც შეწყვეტა სხვა. პრეზენტაცია წარმოგვიდგინეს და ვნახეთ, რომ ეფექტური არის და თან ზოგავს როგორც ფერმერის ფიზიკურ შრომას და მოსავლიანობას ზრდის. ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს ტექნოლოგიების შემოტანა და განვითარება როგორც რეგიონში, თლიანად ჩვენს ქვეყანაში. ეს იქნება ალბათ უაღრესად ზეთანამედროვე ტექნიკა, რამაც უნდა დაზოგოს ფერმერის თანხა, ფერმერის ყოველგვარი ენერგია, იმიტომ რომ მოკლე დროში და ნაკლები ხარჯით უნდა მივიღოს შესაბამისად მაღალი მოსავალი. კომპანია კარტლისმა ფერმერებს მოსავლის მოყვანის ახალი მეთოდები 2 წლის წინ შესთავაზა. საცდელი ნაკვეთების შედეგების მიხედვით მოსავლის რაოდენობა გაუმჯობესებულია. რამდენიმე წლის წინ თუ საშუალო მოსავლიანობა 5-6 ტონამდე იყო, საცდელ ნაკვეთებში თანამედროვე სტანდარტით მოყვანილი მოსავალი დღეს 16 ტონამდე აღწევს.